მინდა და გამხონია რომ თქვენს დავიღალეთ ამ დარბების მოსმენით და აღარ მინდა არა ამ დარბების მოსმენა. ჩვენ გვინდა რომ პირდაპირ გადავიდეს ადმინისტრაციის საქმეზე. გასაგებია ჩვენ ვართ ძალიან ცოტანი. მე არ მგონია რომ ჩვენ არ შეგვიძლია რამე შევწყვეტ. ახლა ალბათ მინდა რომ შევიდეთ ჩვენ და პირდაპირ ეკონომიკის კაბინეტის წინ ვიყიროთ ისაც მინდა რასაც ვითხოვთ. ვუპირებთ ის რომ ჩვენ დღეს ვართ ცოტანი, მაგრამ ყველაზე ჩვენ გავცემთ ბევრი. Şevdi var, dünyası.